რას დავდივით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავოცო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაპოვნებაში გადაცემა. თქვენთან არის ვაშა გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილის სპეციალური პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. ეს ასტროლინგვისტები ვინ არიანო რომ კითხულობდით, აგე ვინ ყოფილან. ისინი ვინც ასტრონომიულ ყალბებს ქართული ანბანი წერენ და კანონებად აცხადებენ. აი, ეს ყოფილა ასტროლინგვისტი. არა, თლათ ამ ქვეყნიური რომ არისო ადრევე ეტყობოდა, მაგრამ ამ ჰაბიტუსით თუ თლათ ასტროლინგვისტი იმალებოდა, ბოლომდე არ ვიცოდი. ამ ჰაბიტუსმა გაიგებდით ახალი კანონპროექტი შემოიტანა. ქოცის სისტემური უღიარებლობა ციხით დასჯადი უნდა იყოსო. ესე იგი, თუ არ მაღიარებ რომ დეპუტატი ვარ და შენ წარმოგადგენ პარლამენტში, დაგიჭერო. მოდი თავიდანვე გეტყვი რომ მე ვერანაირად ვერ წარმომადგენ. ვერც შენ და ვერც რომელიმე სხვა, ვინც რუსთაველის 8 ნომერში იკრიბება და აჭერს ღილაკს მაშინ როცა ეტყვიან და რაზეც ეტყვიან. თქვენ მე არ ამირჩევიხართ. იმასაც გეტყვი რომ შენ და თქვენ ვერც საქართველოს წარმოადგენთ. უკვე შეფასების საკითხია. მე მაინც მგონია რომ საქართველოს უკეთესია ვიდრე პროჭორილური ჯამახირია. უკეთესი ხალხით, უკეთესი ჰაბიტუსით, უკეთესი მოტივაციით, უკეთესი მომავლით. და რამდენიც უნდა მაყურებინოთ ნადეჟდა და შალავატივი, ამაზრს ვერ შემოცვლებინებთ. მე კი არ აგერ ლევან იოსელიანი, ომბუდსმენად წოდებული ამბობს, ეგ კანონი მგონი არაკონსტიტუციურია და ვიფიქრებ გიჩივლოთ თუ არა. აი, ამისთანაც ტკბილ და მურაბა კაც რომ გამოიყვან წყობილებიდან თქვენ საერთოდ ადამიანები ხართ. საკონსტიტუციო სარჩელში იოსელიანი რას ჩაწერს, მე არ ვიცი. თვითონ იზავს. სამაგეროდ ვიცი, სად გაიჭედება თქვენი ასტროლინგვისტიკა. თუ მე ვამბობ რომ არჩევნები გაყავდა 2024 წლის არჩევნებზე, 2025-ზე აღარ ვლაპარაკობ. საერთოდ ამას ვამტკიცებ კიდეც. უმარტივესად. ფურცლითა და მარკერით. აი ასე. ამ ფურცლებზე, ამ მარკერით გაფერადებული რგოლი სრულიად აშკარად ჩანდა ბიულეტენის მეორე მხარეს. ესე იგი, მთელი უბანი ხედავდა ვინ ვის მისცახმა. საქართველოს პარლამენტი შედგება საყოველთაო, თავისუფალი, თანასწორი და პირდაპირი საარჩევნო უფლების საფუძველზე ფარული კენჭისყრით 4 წლის ვადით ერთიან მრავალმანდატიან საარჩევნო ოლქში პროპორციული სისტემით არჩეული 150 პარლამენტის წევრისგან. საქართველოს კონსტიტუცია, მუხლი 37, მეორე პუნქტი. აკრძალულია ამომრჩევლის იძულება, დაშინება და ხმის მიცემის ფარულობის დარღვევა. აღნიშნული ქმედება იწვევს დამრღვევის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. საქართველოს ორგანული კანონი, საქართველოს საარჩევნო კოდექსი. მუხლი მესამე. არჩევნების, რეფერენდუმისა და პლებისციტის ჩატარების ძირითადი პრინციპები. დ.ბ. პუნქტი. კონსტიტუციაში თავისუფალისა და თანასწორის განსაზღვრებას რომ თავი დავანებოთ, კენჭისყრის ფარულობა აშკარად, აი თვალნათლივ დარღვეულია. რაც ვიმეორებ, იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ეს ნიშნავს, რომ ყველა საუბნო და საოლქო კომისიის თავმჯდომარე და მდივანი და ცესკოს ყველა წევრი, ვინც ამტკიცებს, არაფერს გამოუჟონია, ანუ ამ შავზე ამბობს თეთრიაო, ახლა ციხეს უნდა ხეხავდეს. აი, ამიტომ ამბობ, რომ 2024 წლის არჩევნებზე დაირღვა კონსტიტუცია და სისხლის სამართლის კოდექსი. შეიძლება თუ არა კონსტიტუციის დარღვევით არჩეულ რაიმე ჯგუფს კონსტიტუციური ეწოდოს. როგორც არაიურისტი ვამბობ, არა, ცალსახად არა. იურისტებს თუ რამე საპირისპირო მოსაზრება გაქვთ, ხმამაღლა თქვით. არაფერი დაგვიმალოთ, დუსელდორფის უნივერსიტეტის იურიდიულ სკოლას გაფიცებთ. ადამიანები კი არ ამტკიცებენ, კი არ ვარაუდობენ. კანონი ამბობს. კანონი, კოდექსი და კონსტიტუცია, რომ ბიულეტენის მეორე მხარეს გამოჟონილი შავი წრე კანონის დარღვევაა. კონსტიტუციის. ამ დარღვევით არჩეული პარლამენტი, 100 კაციანი ჯგუფი თუ რამდენიც ხართ, როგორ შეიძლება იყოს ლეგიტიმური. კონსტიტუციის დამრღვევი, არალეგიტიმური პარლამენტის არჩეული მთავრობა, როგორ შეიძლება იყოს ლეგიტიმური. კონსტიტუციის დამრღვევი, არალეგიტიმური პარლამენტის, დიდწილად, არჩეული პრეზიდენტი, როგორ შეიძლება იყოს ლეგიტიმური. კონსტიტუციის დამრღვევი, არალეგიტიმური პარლამენტის დამტკიცებული მოსამართლე, როგორ შეიძლება იყოს ლეგიტიმური. კონსტიტუციის დამრღვევი, არალეგიტიმური პარლამენტის დამტკიცებული მარეგულირებელი კომისია, როგორ შეიძლება იყოს ლეგიტიმური. კონსტიტუციის დამრღვევი, არალეგიტიმური მთავრობის რომელიმე განკარგულება ან ბრძანებულება, როგორ შეიძლება იყოს ლეგიტიმური. აღიარება, არაღიარების ჩაჭიჭინება აუცილებლად დაგაყენებ დილემის წინაშე, დაიჭიროთ თუ არა ის ხალხი, ვინც არა მხოლოდ თქვენ, არამედ თქვენამდე კიდევ ორ ხელისუფლებას კატეგორიულად არ ცნობდა. გამსახურდიას ხელისუფლების სახელი დღეს საქართველოს 2 პრემიერი ყავს. მანანა არჩვაძე გამსახურდია და გურამ აფსანძე. არც ერთი არ აღიარებს არც ერთ ხელისუფლებას, რომელიც კი საქართველოს მმართველობაში 92 წლის 7 იანვრის შემდეგ ყოფილა.
ორივე დღემდე გამოსცემს საკანონმდებლო აქტებს, ნიშნავს და ათავისუფლებს მინისტრებს, ბლანკებზე. მართალია ბატონი აფსანძე სააკაშვილის მთავრობაში ვიცე-პრემიერიც იყო რაღაც დრო, მაგრამ ერთგვარი გაუგებრობაა და იქიდან წამოსულ შემდეგ ხელისუფლებებს ისევ არ აღიარებს. ხო და მთელი ეს ხალხი დასაჭერი გეყოლებათ, სრულად. ზვიად გამსახურდია თქვენივე ლოგიკით გეყოლებათ გადასასვენებელი სადმე, რა კი არც ის აღიარებდა ხელისუფლების ცვლილებას. იქამდე კი დასაჭერი გეყოლებათ თქვენი თენგი შარვანაშვილი, ირაკლი ქადაგიშვილი, გოგა ხაინდრავა და სხვები ეროვნული ფორუმიდან, რომლებიც უზენაეს საბჭოს უზენაესობას არ აღიარებდნენ. ციხეში ყველანი. აუცილებლად დასაჭერი იქნება ნარიმან მაქარაშვილი. ვინც თავს მეფეს, პატრიარქსა და აკადემიკოსს უწოდებს და მის უმდიდრესობაზეც კი ამბობს არაო. იმასაც არ აღიარებს. მეფობა მოდის ღმერთიდან. მეფე ნარიმან ბაგრატია. მეფეოდა გამარჯვება ქრისტე ღმერთი. მე მაინც გაგახსენებთ, რომ საპატრიარქოს ქართული სახელმწიფო საკონსტიტუციო შეთანხმებით აღიარებს, ანუ საკონსტიტუციო ორგანოდ აღიარებს. მეცნიერებათა აკადემია ასევე საბიუჯეტო, ანუ სახელმწიფო ორგანიზაციაა. დაიჭერთ ამის უარყოფილ მდუმარე კაცს. აი მეტი არ მინდა თქვენი სპეცრას მივნახო ვაშლი ჯვარში. აი ეგ იქნება სანახაობა თუ იქნება. ოღონდ ღლიცინის იგით სერიოზული კითხვა მაქვს. როდესაც სისტემურ არაღიარებას ვახსენებთ, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ იმაზე, ვინც თქვენს უბადრუკ არსებობას კი არა, საქართველოს სახელმწიფოს, როგორც ასეთს. სახელმწიფოს არაღიარებს სისტემურად. სახელმწიფოს, რომელიც აღიარებულია გაეროს მიერ 1991 წელს. აი ამ სახელმწიფოს ამ ფორმით, ამ საზღვრებში არაღიარებს რუსეთი. ისევე როგორც მისი ადგილობრივი ლეკვები სოხუმში, ცხინვალში, ჯავაში, ზნაურში, გუდაუთაში, ახალგორში, გალში. და მაინტერესებს, ამ სისტემურ არ მაღიარებლებს თუ არ ამღიარებლებს, როგორ არა ვიცი, დამეხმარეთ ასტროლინგვისტები. ამათ თუ უპირებ დასჯას. პუტინზე, ლავროვზე, ნარიშკინზე, მატვიენკოზე, კალაკოლცევზე, მედვედევზე, გუმბაზე, გაგლოევზე და 1000 კიდევ სხვაზე საქმეებს აღძრავთ. იმ სიაში მაინც შეიყვანთ ოკუპაციის კანონი რომ ითვალისწინებს და თქვენ არასდროს არ გახსენებიათ. რითაც სხვათა შორის კონსტიტუცია კიდევ ერთხელ დაარღვიეთ. ვარ თუ არა მაგალითად მე სისტემური არამღიარებელი. ვის არ ვაღიარებ? პატრული რომ გამომეკიდება და გადააყენეო ჩაბძახებს ვაჭერებ. პატრულს ვაღიარებ. მერიის სახელით პარკინგის გამო რომ აჯარიმებს ვიღაც, იმას ვიხდი. ვაგინებ ტარსდაცოცხალს, მაგრამ ვიხდი. საბუთი რომ ჭირდება იუსტიციის სამინისტროს კუთვნილ იუსტიციის სახლში მივდივარ და წერ განცხადებას. მაგასაც ვაღიარებ. ოქროს მოპოვებას რომ გადავწყვეტ, მივმართავ ეკონომიკის სამინისტროს ლიცენზიისთვის. ვაღიარებ მაგასაც. საკუთარი იახტის რეგისტრაცია რომ დამჭირდება, მივმართავ საზღვაო ტრანსპორტის ადმინისტრაციას. ვაღიარებ. საკუთარი თვითმფრინავისა და ვერტმფრენის რეგისტრაცია რომ დამჭირდება, მივმართავ საჰაერო ტრანსპორტის ადმინისტრაციას. ვაღიარებ მაგასაც. ასე რომ სისტემურ არამღიარებლობას არ ვაღიარებ. მეტიც ზუსტად რომ სისტემად გაღიარებთ. ევროკავშირის, ეუთოს, ევროსაბჭოს მიერ აღიარებულ რუსულ სისტემად. პროჭორილენო თქვენი ლეგიტიმაციის პრობლემის სათავე ის 100,000 ადამიანი კი არაა, ვინც ამტკიცებს, რომ თვითგამოცხადებული ხელისუფლება ხართ. ეგ ხალხი არის მხოლოდ შედეგი. სათავე კი არის აი ეს შავი წრე. შავი წერტილი ბიულეტენი და არაფერი სხვა. აი ამ შავ ხრელში გაუჩინარდა თქვენი ლეგიტიმაცია 2024 წელს. თუ ჩავთვლით რომ იქამდე იყავით ლეგიტიმურები. ესაა თქვენი დასაწყისი და დასასრული. ესაა თქვენი ისტორიაცა და ასტროლინგვისტიკაც. ეს იყო ვაშე გადაცემის სპეციალური გამოშვება. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავდივით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაუწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Я помню ваши гадаться.